როგორ ხარ? კარგად. რამდენი ხანი არ მინახე ხარ და როგორ მიყვარს თქვენი ანსამბლი და გამორჩეულად და საქართველოს ბაზარზე ყველაზე მეტად მომწონდა და მომწონს? ხო, მე ძალიან მიხარია, რომ ესეთ არეზოს არ შეხვედრი ვართ, აი ასე და. ხო. და თანაც მთელი ცხოვრება ბული მწყდებოდა, რომ არ გვემღერია ერთ. ხო, სხვათაშორის მეც და თქვენ სიმღერებს აი იმას ვეღინებ ხოლმე ძალიან ხშირად და სულ მქონდა სურვილი, რომ ნეტა მეც ვიმღერო მათთან ერთად, თქო. დიდი მადლობა ამისთვის. პირველ კითხვას მე დაგისვა, ხო? კი ბატონო, დამისვე. აა ძალიან ბანალურია რა თან რო. აი სამბასთან დაკავშირებით. ხო. იმიტომ რომ შენ ასოცირდები სამბასთან. მაინც. კი, რა თქმა უნდა. ყველა ვარიანტი, ხო? ჩემთვისაც. ნუ სმენელისთვისაც ბუნებრივია. აა როგორ გადაწყვეტი სამბა? რატო? აა ეს აი მე ვამბობ ხოლმე ასე რომ სამბამ თვითონ მიპოვა თქო და ან ჯაზ კლუბი რო გახსნეს ჩემმა მეგობრებმა დათოლოლაძემ და გიამანჯგალაძემ მაშინ მითხრეს რომ აიო სამბებიო არ გინდაო რომ იმღერო დათო მითხრა და ზუსტად ეს ჩვენ ხო რაღაც ისინი ქონდა თეიფები კასეტები და ამაზე რომ ქონდა ეს სამბები კი მეთქი ეს ჩემია თქო ნამდვილად თქო და პირველი სიმღერა ესე გადავწყვიტე რომ მომღერა ტანა მარიას სამბა და როგორც კი ეს ვიმღერე მივხვდი რომ ეს იყო ჩემი რა აი თვითონ ასე დამიძახა მუსიკისგან განსხვავებული შეკითხვა რომ ერთ-ერთ ინტერვიუში შენ თქვი რომ ქმარი ცოლს წარმატებული უნდა იყოს და როგორი რეაქცია ქონდა შენ მეუღლეს ეს თუ თქვი არ მახსოვს, მაგრამ ალბათ გულისხმობდი იმას, რომ საერთოდ კაცი უფრო უნდა იყოს მეტად ოჯახში შემომტანი და თვითონ კაცმა რო იგრძნოს თავისთავად უფრო ძლიერად და ალბათ ეს ვიგულისხმე. წარმატება ისეთი სიტყვაა, რომ წარმატებაში ვინას გულისხმობს, არ ვიცი. მაგრამ აი ეს მე უფრო კაცების ეს რომ ქალი მაინც ქალია და კაცი უნდა იყოს უფრო ძლიერი, უფრო მეტი საშუალება კონდეს და აი ამიტომ ვფიქრობ რომ არ თუმცა ამასაც ვეთახმები რომ ლეკილოგმის სწორია, ამასაც კი არა, ამას აბსოლუტურად ვეთახმები და ეს ნამდვილად ესია. ხა შეიძლება სამი ზოგადად ეს იდეა თანამედროვე სამყაროში არის ძალიან პოპულარული. ხო. უნდა იყოს ესე განსხვავება. არა, მე გეთახმები აბსოლუტურად, საჭირო არის ეს არა იმდანაც ქალისთვის, რამდენიც მამაკაცისთვის. და მამაკაცის დაკომპლექსებული რო არიყოს. ხო, აი მაგიტომ, რომ კაცმა იგზნოს, რომ აი კაცია და უფრო მაგარია რაღაცეებში შეუძლია და ქალი სიმაგრე კიდე ის არის, რომ მას ყავს ეგეთი მაგარი კაცი. გვერდში და აი ესეთი ამბავი არის. სადა ეს ძალიან кайა თუ სწორად იქნება გაგებული და აღქმული. მე როგორც ვიცი, ვიცი შენს მეუღლეს და ვიცი როგორი ქირურგია, როგორი მსმენია და ნუ ეს პრობლემა არა გავცხში ფაქტია. არა, ალბათ ხო არა. ნუ ხო მომღერალი ხარ, შეიძლება უფრო პოპულარული ხარ, ფუნებრივია, ხო? კი. მაგრამ არა, მე მგონი ჩემი ხმარი უფრო პოპულარულია. აა, ეხლა მაგაში ვერ დაკეთახები რატო? უფრო პოპულარული ექიმებში შენი ხმარია, რა თქმა უნდა, მაგრამ. არა, ხალხშიც რაღაც. ხო. არ ვიცი. გარკვეულდონებდა. მომღერლები სამწუხაროდ ექიმებში ეს არის რა, რომ ექიმი არზოს არ იქნება მომღერალზე პოპულარული. არ ხდება ეს. როგორც ვიცი, ბავშვობიდან მღერი. არ ვარ რომ მომღერალიოდა. როდეს მე გითქვამს ექიმობის ნაცვლად ჯობდა მომღერალი ყოფილიყავი? მას შემდეგ რაც დავიწყე ნეიროქირურგია არც ერთხელ არ მითქვამს. მანამ ფიქრობდი რომ ინდოდა მომღერალი მომღერალი. ბავშვობიდან მღეროდი ხო? რაც თავი მახსოვს, სულ მღერდი ყოველთვის. ტელევიზიაში პირველად მოხვდი 5 წლის ასაკში. თან ისე ჩემ შულებ არ ძიცოდა, სულ არ აინტერესებდა ეს სიმღერა, როგორ ვიმღერებდი მე. საბავშვო ბაღიდან, საბავშვო ბაღში მოვიდნენ, მოგვისმინეს, წამიყვანეს, ჩამწერეს. ესე დაიწყო. კარგი. ისე ცოტა ხნის წინ, რო სტატუსი შენი
ასე ძალიან დიდი გამოხმაურება ქონდა მომღერლის შემოქმედებასთან დაკავშირებით. როგორ უნდა ფასდებოდეს? მომღერალი? ხო. ძალიან ხშირად არის, რომ აი ლაიკებზე აწყობილი ცხოვრება რო აქვთ რა. ხშირად არის, ნუ ხაც ადამიანები ალაიკებენ და ანუ მოწონებას ადებენ და გულავენ ისეთ რაღაცა ვიდეოებს, პოსტებს თუ რა ვიცი ყველაფერს, რომ რაც სრულებით თვითონ არც მოსწონთ. ანუ ვიღაც ის წამხედურად გააკეთებენ, უბრალოდ რახანმე ტიგული აქვს, ან მექანიკურად, ან უბრალოდ მართლა იმას ვიღაცის ჯიბრზეც გააკეთებენ, ასეთი სტილიც აქვს ძალიან ბევრს. ან იმიტომ გააკეთებენ, რომ აი მართლა რაც მოსწონს, შეიძლება თავის უპირატესობას არის ეგეთი პრობლემა კაცობრიობის ماشي დევს ეს, რომ რაღაცა ძალიანაც მოსწონს, პირიქით იმას სრულიად აულის გვერდს, რომ თავის მეტი უპირატესობა არ იგრძნოს სხვაზე და სრულებით არ დაალაგებს, იმას არც გახსნის და არც შეხედავს, რომ გული არ გაუსკვეს. არის ეგეთი. მე ვისნობ სამწუხაროდ ესეთ ადამიანებს. შვილთან დაკავშირებით. უკრავდა ვიოლინოზე, სწავლობდა, ეს რო დაიწყო რაც ვირუსების რაღაც ძვირმარება პანდემიის სახელით. машин უკვე ვეღარია რა და იმ машинლიდან შეწყვიტა ეს, თორე ბავშვებიდან უკრავდა ვიოლინოს და ძალიან ფოთეშორის კარგად გამოსდიოდა, ესე იგი ეს უცბად ისწავლა ესეთი რაღაცა ტვინით რაღაცნაირად ეს ისე მოახერხა, რომ მე რომელიც მუსიკალურად დაჯილდოვებული ვიყავი ყოველთვის მონაცემებით მუსიკაში, აი ესე ვიოლინოს ვერ ვისწავლიდი რა, სხვანაირი ტვინი აქვს ამ ბავშვს და ღერის ხო, არა, ისეთი რო გითხრათ, რომ ღერის არა, მაგრამ აქვს მენა და ახლა ისეთი დიდი გავლენა იქონიეს ბრაზილიელებმა რო გავაცანი, რომ უკვე ბასი უყიდეთ და ბასზე იწყებს სწავლას. ჩემმა შვილმა აირჩია სპეციალობა მამიკოსი, ექიმობა. ესეც თვითონ აირჩია, თქვენი კოლეგა გახდება, ძალიან მოწონს და უყვარს. ვიცი, რომ soft object-ის აღდგენას გეგმავთით. და კлау განიხილება ეს იდეა. აა, არ გეგმავდით არაფერს. იმიტომ რომ სინამდვილეში ოფიციალურად soft object-ი არ არის დაშლილი. უბრალოდ ყოველდღიურ საქმიანობა არ არის. აა, აი გია კარჩხაძე ყველაზე აქტიურად. ხო. სტუდია, რაღაცა ძველ ჩანაწერებს აწირებს, რაღაცეები მოდი გადავაკეთოთ, რაღაცეები ვქნათ. მე დიდი სიამოვნებით მივყვები soft object-ს. ქართველების სამაყოთ უნდა ითქვას, რომ ესე იგი ბრაზილიური საპროდიუსერო სააგენტო. კი. ემბრაშოს. და წარმომადგენელი ხა. კი. აზია? აზიაში თელ ამიერკავკასია ქვია, ხო? ხო, კლიანად თელს თვითონ ჩვენი მუშაობა მოეწონათ ჩემი და საქართველოს კულტურის ცენტრის, რომელიც არის ჩვენ თანამშრომლობთ ერთი გუნდი ვართ უკვე და ერთად გავაკეთეთ ეს ჩემი სამბა პროექტი ჯორჯია, სამბა პროექტი ჯორჯია, სამბა ფესტივალი დავაარსეთ 2023 წელს, უკვე ჩატარდა ორი კონცერტი შარშან ზაფხულში 2023 წლის 19 აგვისტოს და წელს 13 იანვარს ბილბორდ ჯორჯიამ გააკეთა, ეს ჩამოიყვანეს მათ და ეს ჩვენი პროექტი მათ განახორციელეს. ჩამოიყვანეთ სანდამი და მისი ბენდი და მათ დამიდეს ხელშეკრულება მათმა პროდიუსერმა, ჩვენი მუშაობა მოეწონა და აქეთ მხარეშიო თქვენ, სულ თქვენ იქნებითო და ერთად მუშაობთ, მოკლედ თანამშრომლობთ და რა გიგმებია? რას მოიცავს ეს? აი რას პოპულარიზაციას სამბას მუსიკის საქართველოში კულტურული ხიდის გადებას. სამბა თუ უშველი ჩვენ. სამბა რაღაც წილ ძალიან ენერგიას მისცემს და და კარგად დატენის ძალიან რა ჭირდება საქართველოს სამბა და ეს გაცვლა და მათაც ძალიან ჭირდებათ და მოეწონებათ ეს ყველაფერი. როგორია პეჩოს სახლში ორი ქალიშვილი და ერთი შვილიშვილი ყავთ, რომელი აგრძელებს შენს საქმიანობას? აჰა, ყავს ორი ქალიშვილი. როგორი ვარ სახლში, არ ვიცი, მათ უნდა კითხოთ. არის.
როგორი ვარ, არ ვიცი. ასო აკეთებს ახში, რომ სადაც ვარ მზადებ რა, რომ ვარჩო. მართლა. სულ განუწყვეტლებს არ ჩემი. ჩემი სადილს ამჟადებს ის აფრით. კვილი. აბარა. ცობებს და ყველაფერს აბსოლუტურად. თან ეს ყოველდღიური ცხოვრება, ეს ის კი არ არის ზოგჯერ რაღაცას. არა, ყოველდღე რა. ეს არ ჩემი. ჩემი საქმეა სახში რა. აჰა. უნდა მართლა? ხო, სერიოზულად, ეს ჩემი, აი ეს არის ჩემი დიდი ჰობია რა ცხოვრებაში. კულინარია მიყვარს ძალიან და სულ არ ჩეულებრივი რა სახში ის აი სტუმარი მოვა და მე ხა იქ მწვადებს ესე დონეზე კი არა სადილი რა გინდათ და ნუ მე რომ მომზადო რა ყველაფერი და ყველა უნდა თან ექიმი, თან მომღერალი, თან კულინარი. არა, ეს როგორ ვიცი ქალი ვერ შემინე ჩემს სამზარეულოში რა დამანებონ თავი. ჩემ ძულ ამას ყოველთვის მე ალაგებს და იმაშობა სიამოვნებით, მაგრამ ისე ჩემო გოგოებმა მე კვერცხი შეძვა არ იციან. რას ლაპარაკ? ოჰ, კაია, თლივს ნახევი ჩემ დაგვარი. უფროს ქალიშვილი მზად იყო ეკეთებინა ყველაფერი გარდა მედიცინის. იმდენად არ უნდა და ამიტომ არც დამდგა რა ეგეც საკითხი. უმცროსი ქალიშვილი წელს ხო, ნუ აი ბოლო წელი აქვს სამედიცინო. მაგრამ არა ნეიროქირურგი არა თქმა უნდა. აჰა. და მაგაზე არ არის ლაპარაკი. ნუ ჯერ აღიჩევს. ხო, ჯერ ხო, ფიქრობს, ну, ენდოკრინოლოგია მოწონს და ნევროლოგია მოწონს და გადაწყვეტს. ნეიროქირურგია არა, ხა მეც ძიმე სპეციალობა არა. კი. ქალებისთვის საგვარად მძიმე, ძალიან ცოტა პროცენტი ქალების ნეიროქირურგიაში არიან, მაგრამ არიან ძალიან კარგები. მაგრამ, ну, მაინც ეს უფრო და ხა ჩემი ქალის შვილისთვის სულ არ მინდა ეგ ძიმე სპეციალობა. აა, რა შეიძლება შვილიშვილს ეს არის შაყირის დონეზე როცა ვახსენებ, რომ აი ეს ნეიროქირურგი გახდება, იწყება ყველა ოჯახის წევრი კივის, რომ არა, გამორიცხულია ლაპარაკიც კი არ იქნება. რო გვეყონ ნეიროქირურგია სახში და არავის აღარ უნდა მის გაგონი. გასაგებია. გავს ჩვენ სიტუაციას. რა თქმა უნდა, აი, კარგი საქართველოსი ექიმობა, იმედი და საცოდაობა მეც ვიცი, ძალიან. მაგრამ საქართველოსში რო შეიძლება გახდეს ექიმზე კიდე. ახლობაზდები რომ ამდენს უნები კარგი რა, რა გინდა წადით რა, წადით. აი მე ადი წაზვარგარეთ, ისწავლეთ დარჩით და იცხოვრეთ ნორმალურად რა. მე ახლა საჩუქარი მაქვს შენთვის. მეც მაქვს შენთვის. უნდა გამცეთ შეკითხვაზე პასუხი. აი კითხვა ასეთია. რამდენი ფერია Hot Sale-ის ლოგოზე? აა Hot Sale-ის ლოგოზე? ცე დავინახე რომ ბევრი ფერია. და ბევრი ფერი ახან არის და თან რაღაც hot sale და ალბათ უნდა მოიცავდეს ყველაფერს, ხო? Ну, машин цисерцელას ფერები რა. ანუ 7. 7. სწორია პასუხი. აი, ჩემი საჩუქარი, ესე იგი ეს არის სასტუმრო Solo Grandi. ეს არის კომპანია, მისამართი გორის რაიონი. ბოშერი, ეს არის საჩუქარი ორ სტუმარზე, ორი ღამე, შეგიძლია წახვიდეთ, დაისვენოთ. კაი დრო გაატარო, ისიამოვნო და ჩამოხვიდე. დიდი მადლობა ჩემო, კარგო და მეც მაქვს, მაგრამ ეს შენც ანალოგიურად კითხვაზე უნდა მიყვეს. ვაიმე, აბა. აბა hot sale-ის სლოგანი რა არის? Hot sale-ის სლოგანი ლოგიკურად რა უნდა იყოს, ესე იგი? ლოგიკურად თუ ვიჟელებთ და იყოს ის დაზოგვასთან უნდა იყოს დაკავშირებულად ხო? ხო, აი. აჰსეილი. დაზოგე ჭკვიანურად. შეიძლება ითქვას, რომ ძალიან ახლოს და პრაქტიკულად გაარტყი, უბრალოდ დაზოგეთ ჭკვიანურად მოწოდება კი არ არის, ეს არის სლოგანია და ამიტომ არის დაზოგვა ჭკვიანური. დაიმსახურე, იმიტომ რომ ძალიან რთული შეკითხვა არის. თუ არ იცი კომპანია ხსაიდო და მიხვდე რომ დაზოგე ჭკვიანურია. ხო, რაღაცა ლოგიკური. და შენ წარმოიდგინე, რომ მე ახლა უნდა გადმოგცე შენ სასტუმრო Solo Grandi. ორი ღამე, ორი პერსონა, ორი სტუმრისთვის. და ესეც არის გორის რაიონის
გორის რაიონი, ბოშური. სხვათა შორის თრიალეთის ქედზე ულამაზესი ადგილები ეგ. ახლა მე კონკრეტულად ბოშურში არ ყოფილვარ, მაგრამ საერთოდ თრიალეთზე ძალიან ლამაზია. ой, მე რა კარგია, წავიდეთ. დიდი მადლობა, ძალიან დიდი, ძალიან ბედნიერი ვარ, ძალიან გამეხარდა შენთან ერთად. მეც, ჩემო კარგი. ეს შენიერი ინტერვიუ. როგორც თქვი, ვოთ, ჰქონდა ეს შეგზნება რა, რომ გული მწყდებოდა. ერთხელ ბაძოსაც ველაპარაკებოდი ეს რომ ჩაწერეთ რა ერთად და პირველად რომ მოვისმინე, ვიფიქრე რა უსინდისო ბაძო რა. მე უნდა მეყერა ქეთისთან ერთად და არა. არა ბაძო, დიდი მადლობა. საყვარელი იყო ძალიან. და ყოველთვის მინდოდა რა, სულ გული მწყდებოდა. რატომ მოხდა ეს? რა არც ერთხელ თქვაც ფაისაში და არ ჩავწერე. ძალიან ძალიან მიყვარდა რა შენ ნამყერი ყოველთვის უსმენდი. აი მე ძალიან დიდი მადლობა, ძალიან სიამოვნებით. ნახოთ იქნებ რაღაც მოიფიქროთ. ხო და მეც მქონდა ეს იდეა სხვათაშორის და მაქვს ახლაც და დაგიზიარებ და გავაკეთოთ ერთად საერთოდ ერთი სიმღერა კი არა შეიძლება კონცერტიც. გაიჭებო. გავაკეთოთ სიამოვნებით. დიდი მადლობა. მადლობა შენ. ყველას მადლობა.